დღეს ხმაური იყო ხელოვნების მუზეუმში, სადაც ოქროს ფონდიდან ხატების გატანა იატაკზე გაწოლითაც კი გააპროტესტეს. იმის გამო, რომ მუზეუმის არცერთმა თანამშრომელმა ხელი არ მოაწერა ნებართვას, პასუხისმგებლობა ხელოვნების მუზეუმიდან ორი უძველესი ხატის გატანაზე დირექტორმა დავით ლორთქიფანიძემ აიღო. მანამდე კი აწყურისა და ზარზმის ღვთისმშობლის ხატების რაბათის ციხეში გადატანის ბრძანება კულტურის მინისტრმა გასცა. სერიოზული დაზიანებების გამო აწყურის ხატის სამცხე ჯავახეთში ტრანსპორტირება ხელისუფლებამ დღის მეორე ნახევარში გადაიფიქრა, თუმცა მეორე ზარზმის ხატის სასწრაფო წესით შეფუთეს. ხატს პრემიერ-მინისტრის ბრძანება მიუსწრო. პრემიერ-მინისტრის შეუთანხმეს ეს საკითხი და მან გადაწყვიტა, რომ აღარ წავიდეს. ეს გადაწყვეტილება ხელოვნების მუზეუმთან შეკრებილმა მოქალაქეებმა დღის ბოლოს მათი რამდენიმე საათიანი პროტესტის შემდეგ მოისმინეს, თუმცა მთელი დღის განმავლობაში ხატების შენობიდან გატანის მცდელობა სხვადასხვა ფორმით აპროტესტებდნენ. არ გავატრა ხატებს. მე ჩემი შესაძლებლობის მაქსიმუმს გავაკეთებ და დარწმუნებული ვარ, ყველა ქართველი ესე მოიქცევა, როცა გაიგებენ რა ხდება. ამის შემდეგ დაცვის პოლიციამ ჟურნალისტებისა და მოქალაქეებისთვის კარები ჩაკეტა და ზარზმის დალუქული ხატი დერეფანში დარჩა. პოლიცია შენობის გარეთ და შიგნით იქ, სადაც ხატს ლუქავდნენ, მთელი დღის განმავლობაში სიტუაციას აკონტროლებდა. მუზეუმის თანამშრომლების თქმით, ძალოვანები მათ თავისუფლად გადაადგილების საშუალებას არ აძლევდნენ. ეს რა ხდება ახლა ეს ყველაფერი? ამას უკვე ძალად უბრალოდ არ აქვს. აი პოლიცია დგას ახლა აგერ 10 მეტროში აქედან და მას ამზადებენ, რა ქვია, შესაკუთრებას ამას. მე-16 საუკუნის აწყურისა და მე-11 საუკუნის ზარზმის ღვთისმშობლის ხატების რაბათის მუზეუმში გადატანის ბრძანება ხელოვნების მუზეუმმა კულტურის სამინისტროსგან მიიღო. მუზეუმის საგანძურის განყოფილების არცერთმა თანამშრომელმა და რესტავრატორმა ხატების გადატანის გადაწყვეტილებას მხარი არ დაუჭირა. ეს არის ძველი ხატები. მეორე ოთახშიდაც კი გაგვაქვს, იმიტომ რომ აკლიმატიზაციას უკანისთვის ერთი ოთახიდან მეორეში უკაცავთ. ეს იცვლის ფესაც იყო მაგალითად ოქროსფერი, ადე გაშავდა, ავიცოდი თუ ესე მოქმედებდა ეს. ოქროს ფონდის კურატორი და სხვები მთელი დღის განმავლობაში საპატრიარქოს პოზიციას ელოდნენ. ზოგადად ხატების სიტყვათ ისტორიულ სამკვიდროებაში დაბრუნებასთან დაკავშირებით ჩვენ არანაირი წინააღმდეგობა არ გვაქვს, მაგრამ ხატები არ შეესაბამება არის ტრანსპორტირებისათვის ამ შემთხვევაში არ არის მზად, ისი მდგომარეობა ძიმია და ესეც გასარკვევია, რა პირობებში იქნება ხატები იქ, სადაც მისი დაბრძანება უნდათ. ხელოვნების მუზეუმში ინციდენტისა და ხატების ირგვლივ დაწყებული ხმაურის მიუხედავად სახელმწიფო მუზეუმში კომენტარის გაკეთება არის სურვეს. თუმცა ჯერ კიდევ შუადღისას განმარტავდნენ, რომ ხატების გადატანის შემთხვევაში საზოგადოებას თავადაცნობებდნენ.